ან დემისპირობებში მოგვიწია გადადება ჯერ კიდევ ოდის იქეთ შესაძლებლობა არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ და მეორე დღეს ალბათ იმიტომ რომ პანდემიამ შეგუშალა ხელი. მას სჭირდება ინფორმაცია რა შესაძლებლობები არსებობს ქვეყანაში და თქვენს მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ინტერესისთვის, დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის და ასეთი საინტერესო დენაციისა თესეუში რაოდენობები იზრდება. დღეს ვასრულებთ უნიკალურ პროექტს, რომლის მიზანი იყო ჩვენს პარტნიორებთან ერთად ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელ ახალგაზრდებს თავის თანატოლებთან ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, რომლებიც ცხოვრობენ რეგიონული ცენტრებიდან მოშორებით მიეტანათ ინფორმაცია განათლების შესაძლებლობების შესახებ, როგორც პროფესიული განათლების მიმართულებით, ასევე უმაღლესი განათლების მიმართულებით. მათ შეასრულეთ აბსოლუტურად საზოგადოებრივ საწესებზე მოხალისეობრივად ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია. დადიოდნენ ყოველგვარი ამინდის მიუხედავად. ერთი დღე არ გამოუტოვებიათ, სოფლებში ხვდებოდნენ მშობლებს, ხვდებოდნენ ახალგაზრდებს, ხვდებოდნენ ბავშვებს, ასევე საზოგადოების წარმომადგენლებს, რომელთაც შეუძლიათ გავლენა მოახდინონ იმ სოფლებში ახალგაზრდების გადაწყვეტილებებზე და აწვდნენ ინფორმაციას, თუ რა მნიშვნელოვანია პირველ რიგში განათლების მიღება ამ ახალგაზრდებისთვის და მეორეს მხრივ ახალგაზრდებს აწვდნენ ინფორმაციას, რა შესაძლებლობები აქვთ მათ ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის 1+4 პროგრამის შესახებ. პროექტი დაიწყო 2018 წელს, პირველ წელს ახალგაზრდებმა დაფარეს 3000-ზე მეტი ბენეფიციარი, მეორე წელს იმის გამო, რომ ეს ჩვენ ამ COVID პანდემიის პირობებში ვიმყოფებოდით, მხოლოდ 2000-მდე ბენეფიციარსა ის მონახულება მოასწრეს, მაგრამ შედეგი გვაქვს მართლაც საოცარი. თითქმის 1.6-ჯერ მოიმატა მათ მუშაობის შედეგად იმ ახალგაზრდების რაოდენობა, რომლებმაც მიაკითხეს პროფესიულ სასწავლებლებს და ორჯერ გაიზარდა წინა წელთან შედარებით იმ ახალგაზრდების რაოდენობა, რომლებიც 1+4 პროგრამაზე დარეგისტრირდნენ. პროგრამა არ დასრულებულა, ყოველწლიურად გაგრძელდება და ახალგაზრდები ისევ გააგრძელებენ ამ ურთიერთობებს თავის თანატოლებთან. მნიშვნელოვანი პროექტი გახდათ ის, რომ თანატოლებისაგან იღებდნენ ამ ინფორმაციას და რაც მთავარია, ხედავდნენ, რომ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს ჩვენს ქვეყანაში აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა, ვისაც სურს განათლება ცლება მათთვის ყველა შესაძლებლობა არსებობს და საუკეთესო როლური მოდელები ამ მემართულებით სწორედ ის ახალგაზრდები იყვნენ, რომლებიც ამ ინფორმაციას აგვცემდნენ. და ჩვენ დღეს გვინდა, რომ თითოეულ მათგანს გადაუხადოთ ძალიან დიდი მადლობა ამ აქტივობისათვის, დავაჯილდოთ, რა თქმა უნდა, ასევე მათი კოორდინატორები გვინდა დავაჯილდოთ და დაუფასოთ ის ძალისხმევა, რომელიც მათ გაწიეს ამ პროგრამის ფარგლებში. The US Agency for International Development is proud to partner with the State Ministry for Reconciliation on the Promoting Integration, Tolerance and Awareness Program, or PITA program as many people know. Through this activity, we support the ministry and in particular, we support youth to work together with their peers and help them to find new opportunities. And in this particular case, we have an educational task force that works with remote villages, with ethnic minorities, to ensure that they have the information that they need to pursue educational opportunities and employment opportunities that will help them in their futures and ensure that they have equal access to opportunities in the future. ძალიან საინტერესო პროგრამა არის 1+4. ამ პროგრამით სარგებლობს ჩვენი ბევრი სტუდენტი. მოთხოვნა იზრდება წლიდან წლამდე, უფრო მეტი უნივერსიტეტი ერთვება ამ საქმიანობაში. ჩვენთან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის მაღალი კონკურსი, 3 სტუდენტი არის ერთ ადგილზე და ვცდილობთ, რომ გავაფართოვოთ რაოდენობა სტუდენტებისა, გავზარდოთ და გავზარდოთ ის სერვისები, რომელსაც ხავაზობთ სტუდენტებს, რათა უკეთ შეძლონ სწავლა სახელმწიფო ენაზე. ძალიან კარგი რეზულტატები არის მიღებული, მით უმეტეს, როდესაც ქართული ენის სწავლისას ვითვალისწინებთ სპეციფიკას და ვასწავლით არა მხოლოდ ენას, არამედ ტერმინოლოგიას, რომელიც დახვდებათ მათ მომდენო საფეხურზე, როდესაც აირჩევენ თავის საბალკანო პროგრამას. ფიქრობ, რომ 1+4 პროგრამა არა ქართველი სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან როგორც მე არაქართველი, ანუ ეთნიკურად აზერბაიჯანელი, ჩავირიცხე ამ პროგრამით უნივერსიტეტში და აღმოაჩინე საკუთარი თავი. ამის შემდგომ კურსის წარმატებით დასრულების შემდეგ დავიწყე მუშაობა სხვადასხვა არასამთავრობო და სამთავრობო ორგანიზაციებში,
მათ შორის სტაჟირებას გავდიოდი ფინანსთა სამინისტროში, შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობა დაიწყე პანდემიის პერიოდში, 2012-ში, ასევე დღესაც მუშაობას ვაგრძელებ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სისხლის სამართლის მიმართულებით. ჩემ თანატოლებს და მახლობლებს ან მეგობრებს ვურჩევს, რომ აირჩიოს აღნიშნული პროგრამა, ისწავლოს და განავითაროს საკუთარი ცოდნა და გამოცდილება აღნიშნული პროგრამით.